Ali hello, mogasamobit chems YouTube-arxze. Dgandel videoshe minda visaubro imis shesakheb tu rogor archiot profesia ausbildumis dros, ra kriteriumebi unda gaithvalistsinot imisatus rom momovalshi arinanot tkveni archevani da ar mogindot profesiis gadatsvlo. Davitqot pirveli rom utskhovelobisvis qvelaze mishnolani aris khelpasi ratkma unda da shemdegi profesiebi rogorits aris zareuli, mtskhobeli, mtskhovelobis movleli stilisti unda daivitsqot, radgan es aris super dabal anadgaurebadi profesiebi da germanioshi mtskhovelobisatvis tanhas ver sheagrovebi. Aris aseve top, ak dauzormagazde top 10 dabal anadgaurebad da maghal anadgaurebad profesiebs. Magram, am magala nazgaurebat profesie bisar ce vistros, nu gai toalistinot isit, rom, aris magaltat profesie bi rom levit mi utsnomeli aris utshoele bisar tuis, ogorit aris polițieli, polițieli rom gahtet, un eot, aramart o fizicuri criterium epidahag, ma copilot magadat sinuragat, si magale concretuli aramet, un eot germanism o halaket samam drolat. Meore factori da, ძალიან კარგი იქნება თუ გაითვალისწინებთ, გაძლევთ თუ არა თქვენი დამსაქმებელი და პროფესია ბინას. Თუ რაღაცა მაღალ ანაზღაურებადი პროფესია გაქვთ არჩეული, მაშინ თავად შეძლებთ ბინის გადახდას, მაგრამ თუ რაღაცა დაბალ ანაზღაურებად პროფესიას აიღებთ და პლუს ან ფული შეგროვება გინდათ, მაშინ კარგი იქნება თუ თქვენი დამსაქმებელი მოგცემთ ბინას ან დაგიხმარებათ მინიმუმ ბინის პოვნაში. Magalitat, sastomros, sakmeze tu chabare, zalem beori sastomro, tavet ktavesobt, an bineps, an sarto sotskhovreblebshi, otakhebs. Sadats zalem minimalur tanhas gadaixtis da amodrovolot mogixnevat imis problema, rom tavet unda itsebot bina, imtoro rom es protsesi ari zalem damghleli, gasakutrebit dit khalakhebshi, Munchenshi magalitat, rtuli aris zalem minimalor pashi, binis moțevna. Garda amisa, ra profesia da ra ganhra mogțont tavat tkven. Arseobs zalian beuri testi, romelis dagihmarebat munakhot profesia da sfero, sadats kargat igrznobs tavs. Komentarebshi ikneba aturtuli am testis magaritat linki. Garda amisa, rtuli ari zogadat im sferoshi imushaot. Rad armucțont, an gezisgebat tundat cu ani profesia, magaltat tu gindat, tu magaltat mholot tanhis gamu aer ce da tsahual flege kravci, an magaltat moublit mohuceps, da es procesi covol tu isusia monoi knebat cu ani sami celi, an ramden celi zistaulet, cu ani tu is stresi kneba mholot, garda amisa tu li kneba კარგი შთაბეჭდილება დატოვოთ და თუ ყოველთვის უკმაყოფილო იქნებით, დამსაქმებელიც რა თქმა უნდა არ იქნება ბედნიერი და ეს მნიშვნელოვანი არის ისევ თქვენთვის, რადგან როდესაც ამთავრებთ აუსბილდუნგს, თქვენ გაძლევენ ცოიგნის ან ცვიშენ ცოიგნის, ეს არის ნიშნების ფურცელი, ესე ვთქვათ, და დახასიათება თქვენი როგორც აცუბის. Când როგორც მოსწავლეს და მომუშავეს, რაც ზოგადად როდესაც დაიწყებთ სამუშაოს ძებნას, იქ ეს საბუთი უნდა წარადგინოთ, თუ კი დამსაქმებელი კარგად გახასიათებთ, მაშინ მომავალი დამსაქმებელიც დამსაქმებელისთვის თქვენ, ანუ ძალიან დიდი უპირატესობა იქნება თქვენი, რომ კარგი ნიშნების ფურცელი გექნებათ. Გარდა ამისა, უნდა გაითვალისწინოთ ისიც, რომ რას გააკეთებთ ზოგადად მომავალში, როდესაც დაამთავრებთ აუსბილდუნგს. Თუ მაგალითად არ ვიცი, დაამთავრებთ სამედიცინოს, გაგიჭირდებათ კაუფრაუ გახდეთ გამყიდველი. შესაბამისად ისევ ერთ სფეროში და ერთ მიმართულებას უნდა გავყოთ მომავალშიც, ან ახალი აუსბილდუნგი დაეწყოთ და ისევ დრო დაკარგოთ. Ამიტომ თავიდანვე დაფიქრდით იმაზე, თუ სად გინდათ მუშაობა. Ერთ-ერთი კარგი პროფესია, ისევ და ისევ ეს არის სასტუმროს საქმე, არა ჰოთელ კაუფრაუ, არამედ ჰოთელ ფახ, რომელშიც თქვენ ძალიან ბევრ განყოფილებაში
იმუშავებთ, მიიღებთ გამოცდილებას, შესაბამისად მომავალში თქვენ შეგიძლიათ ძალიან ბევრ სხვადასხვა მიმართულებაში იმუშაოთ, რის გამოც ალბათ მე ავირჩიე ზოგადად ეს პროფესია. მეორე მომენტი, ეს არის სამუშაო საათები, რაც მაგალითად ჰოთელ ფახს აქვს ძალიან ცუდი. Როდესაც თქვენ ამ პროფესიას დამთავრებთ, ისევე როგორც მაგალითად ფლეგეს, ფლეგეკრაფტს, მოხუცების მომვლელს ან ზოგადად მომვლელს, ან კრანკენშვესტას, ექთანს, როდესაც თქვენ ამ პროფესიებს დაამთავრებთ, მომავალში ყოველთვის გრაფიკის პრობლემა გექნებათ, რადგან მაგალითად სასტუმროშიც ყოველთვის არეული გრაფიკია, მაგალითად ჩემთან სამუშაოზე ერთი კვირით ადრე მაქსიმუმ ან ხუთი დღით ადრე ვიღებ ჩემ სამუშაო ცხრილს მომავალი კვირისათვის. შესაბამისად, რამის დაგეგმვა ძალიან გაგიჭირდებათ ამ პროფესიების არჩევის დროს. Გარდა ამისა, შაბათ-კვირასაც მუშაობს და თუ კი ოჯახი გეყოლებათ შემდგომში, ცოტა რთული იქნება, მაგალითად შაბათ-კვირა თუ გინდა თქვენ ოჯახთან ერთად გაატაროთ და აქ გერმანიაში შაბათ-კვირა თითქმის ყველა სხვა პროფესიას, მაგალითად დასვენების დღე აქ და თქვენი მეუღლე ან სახლში იქნება და ბავშვებიც, მაგალითად თქვენ შაბათ-კვირა შეიძლება სამუშაოზე გატარება მოგიწევს და ფაქტიურად თქვენი ოჯახი ვერ ნახოთ ისე ხშირად როგორც გინდათ. Გარდა ამისა, ამ პროფესიებს აქვს სხვადასხვა შიფტ ცვლა. ღამის ცვლაშიც მოგიწევთ მუშაობა შუა დღესაც და დილითაც, განსაკუთრებით ექთნების და მომვლელის პროფესიის არჩევის შემთხვევაში. ხოლო ფაქტორი ეს არის ენა. ყველა პროფესიას ვერ აირჩევთ, თუ კი დაბალი ენის ცოდნა გაქვთ. მაგალითად, პროფესიები, კარგი პროფესიები უცხოელებისთვის არის ისევ ფლეგეკრაფტის სამწუხარო და ჰოთელფახი, რადგან თუ კი მაგალითად კარგი ინგლისურის ცოდნა გაქვთ და არც ისე კარგი გერმანულის ცოდნა, მაგალითად სასტუმროში მაინც აგიყვანენ. იმიტომ რომ სხვა ენების ცოდნა ძალიან მნიშვნელოვანი არის, განსაკუთრებით თუ რაღაცა ინტერნაციონალური სასტუმროების ქსელი არის, მაგალითად არ ვიცი ჰილტონი, ჰოლიდეი ინ, შერატონი და ასე შემდეგ. შესაბამისად B1 ცოდნითაც აგიყვანენ სასტუმროში. ფლეგეკრაფტი შესაძლოა A2-თაც კი აგიყვანონ, რადგან ძალიან ჭირდებათ ამ პროფესიაში ხალხი და კონკურენცია არ გექნებათ თითქმის, რადგან ძალიან ბევრი ადამიანი ჭირდებათ ყოველთვის ექთნის პოზიციაზეც, სასტუმროშიც და ასე შემდეგ. ამიტომ ზოგადად ამ პროფესიების დაწყება არ იქნება თქვენთვის ძალიან დიდი პრობლემა. სულ ეს იყო რისი თქმაც მინდოდა და მოყოლაც. რაიმე კითხვები თუ გაქვთ აუსბილდინგთან დაკავშირებით, მიწერეთ კომენტარებში. გარდა ამისა, კომენტარებში დავდებ ლინკს, რადგან მაგალითად აუსბილდინგზე მაქვს უკვე ვიდეო გადაღებული რაღაც საბუთების შეგროვებაზე, რა გჭირდება აუსბილდინგის დაწყებისათვის ზოგადად, რას წარმოადგენს ზოგადად აუსბილდინგი და ასე შემდეგ. ვიდეო იქნება ატვირთული კომენტარებში. აქ დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე. ჩაო.